Sakrabulos, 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 Praxia, Cartulots, Nebam, Sakrabulos, Tams, Domaris, Candidat, Uraz, Shager, Jerobituts, Novia, Turodis, Gai, Marteva, Sakrabulos, Riga, Shamazovis, Doma. Dress, Tris or Sats, the Sakrabulos Praxia, Cartulmots, Nebam, Shida, Consultatia, Bidasrova, Praxis, Tams, Domaris, Informatic, Candidat, Uraz, Sini, Shager, Nentumza, Miss Vino, Bas Ahmed Abzean, Sahelebin. As about Snobia, Turodis, Moito, and Sakrabulos, Riga, Shamazovis, Doma, that's Ahali Tams, Domarion, Dirchun. Cartelable Informatias, Imasanda, Kashirebitron Posts, Alexandre Topuria, and Levan Chocia, Daikabs, Surab Chachua, Aruar Cops. Vim Gelet, Praxis, Domaze, Tams, Domaris, Candidat, Uraz, Shabger did. Там მოვიწებთ რიგარეშეს ხდომას და დავასახელებთ ჩვენს თავმჯდომარეს კანდიდატურას თავმჯდომარეს. Ა შეგეძლოთ რომ გითხრათ სახელი და გვარი ვინ ალბათ ვინ იქნება საკრებულოს თავმჯდომარეს კანდიდატურა ფრაქციის მხრიდან. Ამას გავიგებთ რიგარეშეს ხდომას როცა მოვიწებთ და როცა დააყენებს ფრაქცია კანდიდატურას. Ახლა რატომ არ ასახელებთ მის? ჯერ არ დაგვითარებია ბოლომდე შელობა და გავახსელებთ ხოლმე. Გავრცელებული ინფორმაციით, საკრებულოს თავმჯდომარის პოსტზე განიხილება ალექსანდრე თოფურიასა და ლევან ჩოჩეს კანდიდატურა. Ადასტურებთ თუ არ ყოფთ ამას? Უადასტურებ განიხილება. Ამჟამად საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობას კი სურაბ ფაჩული ასრულებს. Მრავალი წელია ქალაქს მოუწესრიგებელი გზების პრობლემა აწუხებს. Რაც გეგმავს ადგილობრივი ხელისუფლება ამ თემასთან დაკავშირებით, დღეს საკითხით ჩვენი გადამღები ჯგუფი დაინტერესდა. Poči moutas rigabeli gzebi, isebe rogurts, kalakis centrši, asebe periferiebši šekhvdebat. Kansekutrebuli problemebi ekvnebat mzgolebs, tumca sakitqi kveitat musiarulebs atsatsuxebt. Mravali celia potelebi am temit daintereseebas adgilobriv khelisuflebas tqoben, tumca kursortan saubarši mosakhleoba ambobs rom khelisuflebis srulebis miukhedavat problema klavats aktualuria. Potelebi quradghebas itqoben. Pazisis kuchaze kleqvaren gazi. Im gazis gaqvanis shemdeg saertot vergeivli iseti mdgomareoba. Sashineleba. Ასევე არის ხუების, მეორე ხარისხოვანი ქუჩები და არის ძალიან სულ მდგომარეობაში. Და ცენტრალურ ქუჩებს არ აუშავს შედარებით. ძალიან ცუდი. Ყველგან გადაცხრი, გადმოცხრი და აკე ჯერჯერობით გაკეთებული არაფერი არ მინახი. ძალიან უპატრონოა ფოთი. საერთო პრობლემებია, გატეხილია გზა, ფუშდება მანქანა და პრობლემები ესა, ბევრ სოფელში ჯობია ფოთის გზას. გააკეთონ დროულად, შეაკეთონ და უკეთეს იქნება ყველასთვის. დაგვიკეთონ კაცო გზა. Swallows, bankana imtreba, ileceba. Am zorle arava, magram sasurelia ukedeseo. Central kuche kargata da. Periferiebshi tota amo sasurebelian dgomaro. Ადგილობრივ ხელისუფლებაში ამბობენ, რომ მიმდინარე წლის ბიუჯეტში გზების მოწესრიგებისათვის თანხები გათვალისწინებული არ არის. Მუნიციპალიტეტი ამ საკითხთან დაკავშირებით საკრებულოსთან მუშაობას მომავალ წელს გეგმავს. მიმდინარე წელს ეს თანხა არის ბიუჯეტში, მომავალ წელს, ოდესაც მოხდება 2015 წლის ბიუჯეტის განხილვა საკრებულოსთან ერთად, შევეცდებით, რომ ეს თანხები გათვალისწინებული იყოს მომავალი წლის ბიუჯეტში და მოხდეს ქუჩების ორმული შეკეთება და მოხრეშვა დაგრეიდერები. Სანამ ადგილობრივი ხელისუფლება საკითხს მოაგვარებს, მანამ ფოთელებს გადაადგილება ავარიულ გზებზე მოუწევთ. მეოთხე საჯარო სკოლაში სარემონტო სამუშაოები ოქტომბრისთვის ბოლოს დასრულდება. Სკოლის ადმინისტრაციაში ამბობენ, რომ სამუშაოები სწრაფი ტემპით გრძელდება. მეოთხე საჯარო სკოლის სახურავი გადაუღებელი წვიმების შედეგად დაზიანდა. Სკოლის დირექტორი ამბობს, რომ ამ ეტაპზე იქ ძირითადი სასწავლო კორპუსის გადახურვის სამუშაოები დასრულებულია. მიმდინარეობს მეორე კორპუსის გადახურვა, ფასადის მოპირკეთება და წყალშემკრები მილების მონტაჟი. გივი ხომერიკის ინფორმაციით, სარემონტო სამუშაოები თვის ბოლოს დასრულდება. მშენებელი კომპანია აკეთებს ზარალის კომპენსაცია, ზარალი ჩვენ დავითვალეთ და ამ ზარალის აპილწონედ მოეწყობა მეორე სართულზე ადმინისტრაციული კვანძი. Კერძოდ გარემონტდება დირექტორის ოთახი, სამასწავლებლო, საქმეთა მართველი, საკონფერენციო ჰოლი და ასევე ბუღალტრისა და მოადგილის ოთახები. ამ ეტაპზე კი მეოთხე საჯარო სკოლის ადმინისტრაცია, პედაგოგები და მოსწავლეები დროებით მეხუთე საჯარო სკოლაში იმყოფებიან. სწავლის პროცესი იქ ორ ცვლაში მიმდინარეობს. სკოლის ადმინისტრაციის განცხადებით მოსწავლეების სახლში მიყვანას მერია უზრუნველყოფს.
ახო კი წარმოგიდგენთ რეგიონულ მოაწყებელთა ასოციაციის მიერ მომზადებულ სიუჟეტს. სასწავლო პროცესთან დაკავშირებით ფუნდამენტური რეფორმების რექტორის გადადგომისა და ყოფილი ლექტორის ლუიზა ლაფერაძის თანამდებობაზე აღდგენის მოთხოვნით სამხატვრო აკადემიაში სტუდენტთა ნაწილმა საპროტესტო აქცია გამართა. აქციის მონაწილეები რექტორ გია გუგუშვილთან შეხვედრას და არსებულ პრობლემებზე ღიად საუბარს ითხოვდნენ. სამხატვრო აკადემიის რექტორი კი სტუდენტებთან შეხვედრას მხოლოდ დიალოგის ფორმატში აპირებს. ის ასევე მასთან დაკავშირებით გაკეთებულ კიდევ ერთ ბრალდებას ეხმაურება. გია გუგუშვილი უარყოფს, რომ დედაქალაქის მერის ნათესავია, თუმცა აღნიშნავს, რომ ნარმანიას ძალიან კარგად იცნობს. მოგვიანებით აქციის მონაწილეები რექტორის მისაღებში ძალის გამოყენებით შეიჭრნენ და მისი კაბინეტი დაიკავეს. სტუდენტების თქმით, საპროტესტო აქციები მანამდე გაგრძელდება, სანამ მათ რექტორი არ შეხვდება. აქციაში აკადემიის სტუდენტებთან ერთად თესეუსა და ილიაუნის სტუდენტებიც მონაწილეობენ. სამხატვრო აკადემიაში სასწავლო წელი დღეს დაიწყო. სტუდენტების უმეტესობა საპროტესტო აქციას არ უერთდება. რექტორი ეზოში დაგვთა ადმინისტრაციის წარმომადგენლებით, თუმცა 5 წუთში მათ დატოვეს აკადემიის ეზო. დიდი ხანია უკვე გრძელდება აკადემიის ეზოში საპროტესტო აქცია სტუდენტების. მოვითხოვთ, რომ გამოვიდეს რექტორი, გაქვცეს პასუხები უკვე წლების განმავლობაში დაგროვილ კითხვებზე, თუმცა რექტორი არ ჩანს. დღეს ჩვენ შემოვაჭერით რექტორის კაბინეტში და ის არ დაგვთა კაბინეტშიც. მოვითხოვთ გია გუგუშვილმა საჯაროდ გაქვცეს პასუხები ყველა იმ კითხვებს, რომელიც დაგროვდა აკადემიაში უკვე ბოლო 10 წლის განმავლობაში. მას ჰქონდა არა ერთი მაღალი თანამდებობა აკადემიაში. დღეს ის რექტორი გახდა. ყოველთვის ასეთი დაკეტილი იყო აკადემიის კარი, ყოველთვის იმალებოდა გია გუგუშვილი, არასოდეს პასუხი არ ჰქონდა არც ერთ პრობლემასთან დაკავშირებით და 4 წელი ჩვენ ამის მოთხოვნას აღარ ვაპირებთ. დღეიდან ისევ ეს დაიწყო. გაგრძელებთ აქციებს, ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, რომ სახელმწიფო დავავალდებულოთ იმაში, კულტურის სამინისტრო, მთავრობა მაქსიმალურად ჩაერთონ ამ სიტუაციაში. რა ხდება სამხატვრო აკადემიაში? სამხატვრო აკადემიის კარები უნდა შეიღოთ. ეს სამხატვრო აკადემიას თქვათ არ ეკუთვნის სტუდენტს და არც ლექტორს. ეს აკადემიაში არის სისტემა, რომელიც კარნახობს ჩვენ კონკრეტულად რა უნდა გავაკეთოთ ხელოვნების სფეროში. აქ არანაირი აკადემიური თავისუფლებაზე საუბარი არ არის. პირდაპირ დავალება აქვთ ლექტორებს, რომ უნდა გავიაროთ კონკრეტული გზა, შევისწავლოთ რაღაც კონკრეტული ხელობა, ანუ აკადემია სტუდენტებს აქცევენ ხელოსნებად და არა ხელოვანებად, იმიტომ რომ აქ არანაირი ანალიტიკურ აზროვნებაზე, კრიტიკულ აზროვნებაზე საუბარი არ არის. ისინი მანიპულირებენ რაღაცა ტრადიციებზე, რომელიც არის საბჭოთის გადმონაშთი, რომელიც არანაირ დამუშავოს დღეს თანამედროვე ხელოვნებაში და ვერ პასუხობს ვერანაირ თანამედროვე სტანდარტებს. ეს სისტემა დღეს იწირავს ყველა ადამიანს, ყველა იმ ლექტორს, რომელიც ხმას ამოიღებს და სტუდენტების გვერდზე დადგება. ამის მაგალითი არის ლუიზა ლაფერაძე, ჩემი ლექტორი პირადად, რომელიც შაშან დადგა ჩვენს გვერდი და ამის გამო დღეს წელს ვეღარ გაიარა კონკურსზე. ჩვენ მოვითხოვთ ასევე მის დაბრუნება სამხატვრო აკადემიაში. ის იყო ერთადერთი, ვისთანაც შეიძლებოდა რაიმე თავისუფალ ხელოვნებაზე საუბარი და თანამედროვე ხელოვნებაზე საუბარი. აკადემია სტუდენტებს და ლექტორებს თეორიული აქციის თავი ეს არის. ჩვენ ვითხოვთ ფუნდამენტალურ სულებს, ფუნდამენტალურ სულებს საჭიროა ჩატარდეს სამართლიანი არჩევნები, რექტორის, პროფესორთა არჩევნები, რომლებიც უსამართლოდ ჩატარდა. პროფესორთა არჩევნებზე კონკრეტულად ლუიზა ლაფერაძის არ ვიცის პროფესორის სტატუსი და თქვენს რომ ის არაკოლეგიალურია. მიუხედავად იმისა, რომ ის ყველაფრით აკმაყოფილებდა და პროფესორისთვის განკუთვნილ სტატუსს. ჯერ ერთი მე თვითონ როგორც კონკურსში მონაწილე და უკვე დღეს გამარჯვებული და ჩემთვის ყველა ის შიდა სამზარეულო, რაც ხდება, ეს არის კომისიის წევრის, აკადემიური საბჭოსი და ყველას გადასაწყვეტი. ეს ერთი. ეს არ წვეთ მე და არ ვერევი ამ დისკუსიაში. შეუძლებელია მე მქონდეს იქ წვდომა. პირველი, სამხატვრო აკადემიის რექტორად არჩევა შეუძლია მხოლოდ პროფესორს. რამოდენიმე თვის უკან პროფესორს ემატებოდა წინ სრული პროფესორი. სრული პროფესორი იყო მხოლოდ უფლებამოსილი მიიღო მას რექტორის არჩევნებში მონაწილეობა, მაგრამ არა მხოლოდ საქართველოში სრული პროფესორი, არამედ უცხოეთშიც ყველა კარი ღია იმ რანგთან გათანაბრებული, რასაც სრული პროფესორი ქვია, შეუძლია მიიღო სამხატვრო აკადემიის, შეეძლო მიიღო სამხატვრო აკადემიის რექტორად კონკურსში მონაწილეობა. ანუ ის გავრცელებული აზრი, რომ არასწორად ჩატარდა, ეს არის, იცით როგორი, არასწორი ინფორმაცია, მე გიდასტურებთ.
ეს არის ძალიან მარტივად ოქმებით დადასტურებული ყველა დოკუმენტით სამინისტროები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ აქ ცოტა სწოდავს ჩვენი მომიტინგეები. ეს იყო ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია დღეისათვის. მე ხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.